Maglakeli zebi zueli pizzebi tamagreben shenobas romelsats bolorovat elia tausafareben sasaplauze mtebare orotaqs arts kari aqs arts panjara da arts axuravi amitom nadirisgan tavis dasatsavat ghamit karze magi da saqudeben panjrebze ki zuel pizzrebs ajedeben gushitsro khalshkhali iqo es gadaghtili akh ugre shiferi gadaghtili ars tsqali rogots gaetsvims isetsvims sakhshidats ვერც დაგვიბანია ვერც ვაფერი ხან ბოშები რო წავდიენს მე მე და შემძრობით სახში ჯერეთ იდევებად მე მეროდევებად რომ არც აბანო მაგ არც ის მაგ არც არაფერია ის არა მაგ რა ვქნა ძალიან გაჭირებული დღეში ვარ საჭმეზე არ შევაწუხებ ადამიანს მაგრამ ეს სახლი მიჭის სახლი რო სახლი რო არ გვაქვს ამდენ ბოშებს ხო უნდათ ყველას თავის დასაძინებ გოგო მყავს ერთი და სამი ბიჭი არის ბიჭები დოგონებ დაქვეითებულები არიან და რა მოუხერ ხო რა ვქნა საწევი უყო ექვსულიან ოჯახს სახლი ასლარ ადაქვს ნაკირავები. დიასახლისი ამბობს, რომ ბოლო პერიოდში ქირავერ გადაიხადეს და სამი თვის დავალიანება აქვს. შენობაში, რომელშიც ისეწვიმს როგორც გარეთ, ორი ძველი საწოლი დგას. ოჯახის დანარჩენ წევრებს იატაკზე ზინავთ. მაღლაკელიძეები ყვებიან, რომ უამინდობის დროს სახლში წყალი ჩამოდის და იტბორება. ასე დროს მათ ღამის გათენება უწევთ. სხვა დღეებში ლეიბებს იატაკზე შლიან და ასე იძინებს ოთხივე შვილი. ლეიბებს ძირს უგებთ და ძირს წვალი ბიჭები. იქით შემწერვართ. რა ვქნა საშვილი არა და რა ქენი ავეჯი რა არის არაფერი რა ესე ყველაფერი ამ ოჯახისაა ვიცი ჭუჭელი ამო ჩემეჭიხები მე დაბადების დღეზე ბოშებს დავიცხებ საჩქეს ოჯახის შემოსავალი სოციალურად დაუცველებისთვის განკუთვნილი დახმარება და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილების პენსია. მშობლები ამბობენ, რომ მათი შვილები საქონელს წყემსავენ, თავად კი თანასოფლელებს მიწისნაკვეთის დამუშავებასა და მოსავლის აღებაში ეხმარებიან, რაშიც დღეში 15 ლარს აძლევენ. მაღლაკელიძეებს ნაქირავებს შენობაში არც წყალი აქვთ და არც აპირფარეშო, არც ბუნებრივი აირი. სადილს ეზოში ძველი ფიცრებისგან დანთებულ კოცონზე აკეთებენ. წყალი საერთოდ აქ უნდა გადავიდეთ ადამიანებთან იქ როჟროხებს უწველი და მოგცეს მე პატარა წყალი საღამოზა თუ არა იქ უნდა გახვიდეს საცხაკს ზაზე თუ არა უნდა იყინო მაშინ მაღაზიაში ტაში გვაქვს ვედრო და მეტი არაფერი არის აბანო არაფერი წყალი საერთოდ არ არის აქ მაღლაკელიძეები ზესტაფონიდან ადიგენის მუნიციპალიტეტში 8 წლის წინ გადმოსახდნენ ეს დაასახელა მიზეზად ადიგენის ყოფილმა მერმა როცა მრავალშვილიან ოჯახს დახმარებაზე უარი უთხრა ადიგენის მერიაში ერთხელ უკვე მივიდნენ საიდანაც ყოფილმა მერმა უარით გამოისტუმრა ნინო და მამუკა მაღლაკელიძეები ამბობენ რომ თავრობას არც საკვებს და არც ფულს თხოვენ მათი მთავარი პრობლემა საცხოვრებელია რამდენი შევაწუხეთ იმის თავობაზე განასაჭმეზე კი არა რო უთხარი მეუთხარი ბინა რაღაცა მოგვეცირე რომ ქვეყნის მიტოვებული სახლებია და მოგვეცირე რომ ხირა გადავიხადოთ და ვიცხოვროთ მეთქი რომ ნორმალურად მაინც ვცხოვროთ შიგნით ხო და თქვენო ახანა მაცხოვრებელი არ ხართო ზესტაფონში წერი ხართო მეორე საიდან დაგეხმაროთო ეს დამიწყო მან ზაქარია ხელებიშნა მის მერი არც არავის არ შეგუწუხებია ვართ ასე არაფერი ჩვენ თვით არაფერი საერთოდ ისე ურიგებდებ რა ბოშვინებს და იმას აქ ცხოვრობ თუ არ ცხოვრობ კაცმა არის რა საერთოდ მოუხედია მახალ გარც ამ ხაზე არის ძველ გამგებ პირიქით გვემუქრებიან აქი ახლეს ვარეს იატრება თუ დინახს იმ ინტერნეტში გადირევი რადგან თქვი 8 წლის განმავლობაში მაღლაკელიძეებმა ადგილობრივი ხელისუფლებისგან მხოლოდ ერთხელ სასურსათო პაკეტი მიიღეს ადიგენის მერიაში ამბობენ რომ უსახლკარო ადამიანებს მხოლოდ იმ შემთხვევაში ეხმარებიან თუ მათ სახლს ხანძარი ან სტიქია დააზიანებს ადიგენის მერი გოჩაქიმაძე ამბობს რომ მაღლაკელიძეების მსგავსი პრობლემით არაერთი ადგილობრივი აკითხავს თუმცა ყველას უარით ისტუმრებენ მუნიციპალიტეტის პირველი პირი ამტკიცებს რომ თვითმმართველობას მსგავსი ბენეფიციარებისთვის არც თავისუფალი შენობა აქვს და არც ბიუჯეტი საუბრობთ ჩვენთან არაფერი არ არის ისეთი შენობა რომელიც უფუნქციოთ იყოს დარჩენილი და ვარგოდეს საცხოვრებლად ადგილში იმდენი არის უსაქარო ესე რომ თქვა რომელსაც ჭირდება დახმარება ძალიან ბევრი ადგილის 9 მილიონიანი ბიუჯეტი 5 წელი დაჭირდება დავაკმაყოფილოთ ვისაც ჭირდება რეალურად ვისაც ჭირდება მართლაც მაგრამ სამწუხაროდ ماشي ყველაფერი უნდა გადავდოთ აღარც ხელფასი აღარც ინფრასტრუქტურა აღარც კულტურა არ სოციალურები არ ჯანდაცვა ბუნებრივია ეს შეუძლებელი ადიგენის მერია მუშაობს დებულებაზე, რომლის მიხედვითაც თვითმმართველობა უსახლკარო ადამიანებს ბინას სამი თვით უქირავებს. ეს ვერც მაღლაკელიძეების და ვერც სხვა უსახლკაროების პრობლემას გადაჭრის. ამიტომ მრავალშვილიანი ოჯახი ცხოვრებას ნაქირავებ. ნახევრად დანგრეულ შენობაში აგრძელებს, რომლის ქირასაც კიდევ რამდენიმე თვე ვერ გადაიხდიან.